დაწექით ყველა, ძარცვაა. კარები დაკეტე დროზე. ვაიმე დედა. რას აკეთებთ კაცო? ხალხია აქ. საიდან შემოვარდა ეს კაცი? დაჯექი მეთქი დროზე, არ გაინძრე. დაჯექი მანდ. რა დამჯდება, რათია ჩარჩენილი ბანკომატში ჩამიყლაპავს კაცო. დროზე მაშინ კოდი თქვი და გამოიტანე ფული. კოდი და საგვარეულო ისტორიას მოგიყვები კიდე. დეგენერატი ეს. ბანკირი რომელია? დროზე სალაროები გაიხსნას და ფული ჩაიდოს ამ ჩანთაში. უკაცრავად ბატონო, მაგრამ მაგის უფლება არა მაქვს. მენეჯერის გარეშე სალაროს ვერ გავხსნი. ვაიმე დედა, ტაძრიდან თუ ძარცვაში მოვყვებოდი, ვერასდროს ვერ ვიფიქრებდი ამას რა. საიდან მოვარდა კაცო ეს იარაღიანი კაცი, ესე გაშვებული აქვს ხალხს რა. ოლეგი დაილაპარაკე, მიდი როგორც კაცი კაცს. რა დაველაპარაკო, ქალო, შენ სულელი ხო არა, რო დამაჭედე შუბში ტყვია კიდევაც. სათამაშო პისტოლეტი კი არა. გახსენი მეთქი სალაროები. ვაიმე ბატონო, რა ვერ გაიგეთ, არა მაქვს უფლება სანამ მენეჯერი არ მოვა. გაუგებრად ვლაპარაკობ? რა უბედურებაა კაცო, ამ კაცმა როგორ უნდა გვაჯობოს ამდენ ხალხს. რა დროს ეს იყო? ხო სოფო. გოგო შემაგვიანდება ცოტა, ბანკის ძარცვაში ვარ მოყოლილი. გათიშე მეთქი ტელეფონი დროზე. გაწი ერთი ეგ იარაღი შენი ჭირი მე რა. მე მოვიფიქროთ რა, რამე როდემდე ვისხდეთ კაცო ასე. არ ჩანს ეხლა ეს კაცი ფიზიკურად ღონიერი. სიმაღლე ამას არ აქვს და არაფერი. როგორ დადის უყურე. ვერ დავაგდებთ ეხლა ამას იატაკზე. ამ ჩანთაში ბლომად მიწყვია რაღაცები, ნუ კაი წონა აქ. კი უნდა იყოს მე მგონი მომისმინე ეხლა. თავდასხმა გლდანში ბანკის ფილიალიდან შეიარაღებულმა პირმა ფულის გატანა სცადა, თუმცა მისი განეიტრალება იქ მყოფმა ქალბატონმა მოახერხა. თვითმხილველები მედიასთან კომენტარს ჯერჯერობით არ აკეთებენ. კეთი ხდება რა.